organizațiile დიდი ნაწილი არის 20 და 25 და 30 წლის წინ დარეგისტრირებული და სახელმწიფო შეუძლია შეცვალოს რაღარ გარკვეული მიდგომა. იცით როგორ არის ეს ხელახლა რეგისტრაცია, როგორც მე ვნახე და მართლაც მივესალმები ყველა ორგანიზაციას, როგორც მაგალითად სასამუშაო საგადასახადო სხვა ჩვენ ჩვენი პაროლი გვაქვს, შევდივართ ჩვენ მონაცემებს ვნახულობთ, ასე იქნება ყველა ორგანიზაციას და ის ბიუროკრატია რომ იყო, რომ უნდა დაგეწერა ახალი წესდება მიგეტანა იქ. Agar ai să-ți roiesc, șem tu don tuirtav, da, imțuri leva și gaus. Sudi chiar are izalian gargia, da. Ar și le budam ce mu fargul lui Gavit. Hoșei le budă, da, iscanonii, agar da, cele agar copilul o să-ți roi, întoro. Ne s-a hali legislația, zalian normal uria. Șem tu don are gulire, pim și este basa asta, cu ala persa sa. Tam ca garul naga da, e ca dorul, e ca să-mi amugi veci toți cei niacali. Registrații spurțeli, e sudi iar are izalian gargia, da. Ar băgam ciro albas. Oela se zalian e gmarizianeps. Როდესაც ჩინოვნიკი თანამდებობის პირითი დეპუტატი გეუბნება რომ რატომ არ მოგწონთ გამჭვირვალობა ვის ეუბნება სამოქალაქო სექტორს ეუბნება სამოქალაქო სექტორის მუშაობარი ყველაზე მეტად გამჭვირვალე ის თუნდაც რომ დიდ ორგანიზაციების ბიუჯეტი იციან რამდენი მიიღეს ეს უკვე არის გამჭვირვალობა მეორეა რომ არ სიამოვნებთ რო ის დიდი ბიუჯეტი ეს ჩემი საქმე არა თქვენც უკითხავთ არჩევთვის ხო დონორმა გადაწყვიტა რომ მისცეს და ვისი რა საქმეა Tavaria romis are o scamucă în politicul mizdebistuis, e cu arișe, ce-am natural, donore exact. Politicul mizdebistuis, politicul partiei, sta finanțe, sta amis gagebes raunda. Sabanco, cveni, dai geretrom, mei am astinat, ostis tau de roc, avei la arasam torb organizații, sabanco, angarișe, de nimic, ceva absolut urat moțumdeba. Cu armă ulenda cea gabare pe angarișa. Tu ai îngoniat, am să aramuț, la vingar goului, organizat. Oi, la titlu, ulica, vigiți, în sadrit, scapdara să gete. Ამიტომ ის აბსურდია რომ ჩვენ მახსენოთ ეს თურმე კანონი ყოფილა საწე საწერია გამჭვირვალობა უცხო ქვეყნის აგენტი რატო დამარხვი იმაში დამარხვი გამჭვირვალობის კანონი და უფრო მეტად გამჭვირვალე მეორე ყველა დონორი არის ძალიან მკაცრი თუ ვინმე ჩინოვნიკი ის არის ის ჩვენ მივიდეთ და გავაგებინოთ ხუთი თეთრი რო ხუთი თეთრია იმას არ გაბატეებს თუ ზუსტად იმ ბიუჯეტში არ ჩაჭეკი და მესამე ყველაზე მთავარი ყველა დეკლარაციას ვაგზავნით Absolutul ხდება ყველა დოკუმენტის, ყველა შენაძენის ფიქსირება საგადასახადო სამსახურებში. Და არავინ არ გაპატიებს, როგორ გონიათ ახლა თქვენ, საშემოსავლო და საგადასახადო სამსახურებს გაპატიებენ, შენ რო დეკლარაცია წარადგინო. Წამოვაეგრევა 5000 ლარი ჯარიმა. მეტი გამჭვირვალობა რა არის საჭირო არ მესმის ახლა. Თუ ქუჩაში უნდათ რომ გამოვაკრავთ ბიუჯეტი, კი ბატონო, გამოვაკრავთ. Უბრალოდ იცით გაზე მწყდება გული? Ჩვენ ძალიან ბევრ საქმეს ვაკეთებთ, მაიკო, ხო? Ჩვენც მედია ჩვენც ჩემი გოგოები ახლა სადაც ახლა კაბინეტში 200 ლარზე მუშაობენ. მომიყვანეთ რომელიმე ჩინოვნიკი რომელიც 200 ლარზე იმუშავებს. აი ერთი ჩინოვნიკი დამისვით აქ. 200-250 ლარზე მეტი ხელფასი ამ გოგონებს არაუგიათ. მით უმეტეს ჩვენ გარემოს დაცვით პროექტებს ვახორციელებთ. ადამიანებს ვაგებინებთ რომ თურმე ბუნება არ უნდა დააბინძურონ და აზიანონ. აგერ ჭალების გადარჩენის პროექტი გვაქვს რომ იქ ძალიან ბევრი დარღვევები ამ დინარის ნაპირებთან დაკავშირებით და აი ამ პროექტებში ჩვენ გვაქვს მიზერული ანაზღაურება. გვაქვს იდეა. Და რა უნდათ ახლა ეს იდეა უნდა ჩაკლან? Სამოქალაქო სექტორში ადამიანები პრაგმატულები არ არიან. Ეს უნდა გაიგონ სამოქალაქო სექტორში მუშაობენ იდეური ადამიანები, რომელიც თანახმა იმ პატარა ხელფასზე. Და ის ადამიანი, რომელსაც მაღალი ხელფასი უნდა და ცოტა კარგი ცხოვრება უნდა, ის მე ეტმასნება რომელიმე პარტიას, დიდი ჩინოვნიკი ხდება და ასე შემდეგ, როცა ეს პატარა სექტორია და მესამეც, რატომ არ ფიქრობენ იმას, რომ რამდენი ადამიანია დასაქმებული ამ სექტორში? Ჩვენ ხო არ წავიდოდით, არ დარეგისტრირდებოდით არც ერთი. ფაქტურად ხურავდით ორგანიზაციას. Რამე იგინეთ, რამდენი ათასი ადამიანი უმუშევარი დარჩებოდა. ხო, აი ეგ არის რისკები, რაც უნდა გათვალო ჭკვიანმა ადამიანმა. სახელმწიფოს როცა მართავ, ყველაფერი უნდა იცოდე, შენს პატარა ქვეყანაში რა ხდება. ჭიანჭველა როგორ მოძრაობს, ისიც უნდა იცოდე და თუ არ იცი, ეს შენი პრობლემა. Და არა იმ საზოგადოების, რომელიც ის სამი დღე იდგა გარეთ.